მოგესალმებით ყველას თქვენი იმყოფებით არხზე ისწავლე ყველაფერი კომპიუტერზე. დღევანდელი ვიდეო გაკვეთილით მე მინდა რეკლამების დაბლოკვის ბოლო თემატიკურ ვიდეოს შევეხო და გასწავლოთ რეკლამების დამბლოკავი აპლიკაციის Microsoft Edge-ში დაყენება. ეს არის უახლესი Microsoft Edge-ის ვერსია, მეგობრებო, რომელიც Chromium-ის ბაზაზეა, პლუს გარკვეული ნაწილი კოდური ასე ვთქვათ, სივრცისა აღებული აქვს ოპერისაგან, ანუ ეს ბრაუზერი, რომელიც უახლესია და მოყვება როგორც Windows 10, ასევე Windows 11 და არის სტანდარტული Microsoft Internet Explorer-ის და Microsoft Edge-ის უახლესი, უფრო დახვეწილი თანამედროვე და მართლაც შესანიშნავი ვერსია, წარმოადგენს Chromium-ისა და Opera-ს კოდის გაერთიანებას. ამ შესანიშნავ ბრაუზერში რეკლამის დასაბლოკა ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ შემდგომი ფუნქციები. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, параметრების ღილაკი, ამის შემდგომ graph extension, შემდგომ manage extension, ამის შემდგომ get extension from Microsoft Edge. აქ კი ავირჩიოთ მეგობრებო, აი პირდაპირ პირველივე გვერდზეა Edgar Dead Blocker-ი. დავაჭიროთ get და დავველოდოთ სულ რაღაც რამოდენიმე წამი, სანამ არ ამოვაგდებს აი ესეთ ფანჯარას. დავაჭიროთ add extension. სულ რაღაც რამოდენიმე წამი გვჭირდება ლოდინისთვის. როგორც ხედავთ, ბრაუზერი საკმაოდ ახალია და ჯერ კიდევ გაფართოვებები და პატარა აპლიკაციების ბაზარი, ანუ მარკეტი, ჯერ კიდევ ბეტა ვერსიაშია, მეგობრებო. ეს იმას ნიშნავს, რომ Microsoft-ი აქტიურად მუშაობს ამ ბრაუზერზე და ცდილობს მის კიდევ უფრო გაუმჯობესებასა და დახვეწას. ამის შემდგომ აქაც გავააქტიუროთ ყველა საჭირო მონაცემები და პუნქტი, რაც საჭიროა ჩვენი უსაფრთხოებისათვის. შემდგომ გადავიდეთ უშუალოდ Edgard-ის მთლიან და სისტემაში, მთლიან შიდა სისტემაში უკაცრავად და ფილტრები გავააქტიუროთ. ფილტრების გააქტიურების შემდგომ გადავიდეთ უსაფრთხოების მოდიფიკაციაზე და აქაც გავააქტიუროთ დამატებითი პარამეტრები. შემდგომ აუცილებლად უნდა გავთიშოთ მოთხოვნის სია, ანუ allow list-ი. ეს არის ეგრეთ წოდებული საიტების სია, ანუ დაშვებადობის სია, რომლის მიხედვითაც თუ ის აქტიურია ამ აპლიკაციის ხელით, ანუ მექანიკურად ჩართვა მოგიწევთ ნებისმიერ საიტზე, რომელზეც კი თქვენ შეხვალთ. ხოლო თუ იქნება ეს ეგრეთ წოდებული დაშვებადობის სია გათიშული, ავტომატურად ჩაერთვება ნებისმიერ საიტზე შესანიშნავი რეკლამის დამბლოკველი აპლიკაცია და ავტომატურად დაბლოკავს ყველა არსებულ რეკლამას, გარდა კონტენტში ჩანერგილი რეკლამისა. სამომხმარებლო წესები, დამატებითი ფუნქციონალი, სადაც ოპტიმიზაციას და მთლიანი ინფორმაციის ჩვენებას ვააქტიურებთ, თუ რა თქმა უნდა ეს გათიშული არ არის. აი ესე ძალიან მარტივად ჩვენ შეგვიძლია Microsoft Edge-შიც ძალიან სწრაფად დავაყენოთ ერთ-ერთი ყველაზე კარგი და დახვეწილი რეკლამების დასაბლოკი აპლიკაცია, რომელიც ნამდვილად საჭიროა თანამედროვე ინტერნეტში სასიარულოდ და თანამედროვე ინტერნეტის გამოსაყენებლად, ვინაიდან და რადგანაც აბსოლუტურად ყველა საიტი სავსეა რეკლამებით, ბანერებით, ტრეკერებით და ასე შემდგომ. დღეისაც კი სულ ეს იყო. ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისათვის. თუ რომელიმე თქვენთაგანს გეკნებათ რაიმე სახის შეკითხვები, თქვენ შეგიძლიათ დაწეროთ ეს შეკითხვები კომენტარებში ან დამიკავშირდეთ უშუალოდ მე ჩემი Twitter აკაუნთის და იმეილის გამოყენებით, რომელიც მითითებულია აბსოლუტურად ყველა ვიდეოს აღწერაში.